ცხოვრებაში პირველად მინდა რომ საქართველოს ნაკრებმა წააგოს, თან წააგოს დიდი ანგარიშით. ადრეც ვამბობდი ხოლმე, აი ეხა წააგებს და ფეხებზე მკიდია თუ წააგებს და არასდროს არ მეკიდა ფეხებზე, ძალიან განვიცდიდი. მაგრამ აი ეხა იმენა მინდა რომ წააგოს. არ შეიძლება ხალხო ესე რა, აი ბელარუსის ნაკრებმა ითამაშა 1-0 ითამაშა დანიას, 1-1 ითამაშა დანია. ირლანდიის ნაკრები სულ ჭაბუკები, პატარა ბავშვები არიან და მისი ლიდერი თამაშობს დანიის ერთ-ერთ საკლუბო კლუბში სადღაცას და დანიაში რამდენი გვითამაშია და დანიის ერთ-ერთი გუნდის კაპიტანი ჩვენი ფეხბურთელი იყო, ხო, ხოჯა ჯოლოხავა თუ როგორ რაღაც იყო მისი გვარი. ბიჭო, არ არის ესე სუსტი ჩვენ, არ გვყავს ესეთი სუსტი ფეხბურთელები, რომ ასე საშინელად ვთამაშობდეთ. და რა წესია ეს? კიდე ორი წლის მერე მე კარგად ვითამაშებ, ორ წელიწადში მე თაობათა არავითარი თაობათა ცვლა არ არის. იძახებ ნაკრებში იმას, ვინც დღეს არის საუკეთესო. იმიტომ რომ მე დღეს მჭირდება მოგება, ეს არის ეროვნული ღირსება, ეს არის ჩვენ გულშემატკივრობთ, რას მეუბნები რა, მე ორი წელი ვერ ვიცხოვრო მაგის დედა ვატირე რა და რა არის ეს? სასწრაფოდ გასაშვებია სანეული, სასწრაფოდ, აი პროსტო არ ვიცი რა, რას აკეთებთ რა. ეს ბოლო ორი თამაში უნდა მიგეცათ ვინმესთვის, აი ვინმესთვის რა, ნებისმიერი ადამიანი, არჩიკო არველაძესთვის მიგეცათ, რომ ორი თამაში გამოეყვანა ფეხბურთელები და უკეთესად ითამაშებდნენ. ეს არის საშინელება, მარჯვენა მცველის მარცხნივ დაყენება. მერე მარჯვენა მცველის ადგილზე დაყენება იმისი, რა ქვია, მარჯვენა ნახევარმცველის, იმიტომ რომ კაკაბაძეს ადგილი შეუნახოს და კაკაბაძე რო დაგვემტვრეს მერე მარჯვენა, რა არის ეს? კიტაიშვილი თავდასხმელის რაღაცა ჩამშლელად მუშაობა. სისულელეა ეს. დაცვაში ისინი რა დაცვაში ხო ყავს ეს კვირკველია, დააყენე ეს დვალიც ისინი და ითამაშე ისე როგორც შეუძლიათ, როგორც შეგიძლია იმ გვერდში ახალგაზრდა რაღაცას ისწავლის, თო? მოაშორეთ ეგ კაცი მაქედან რა. გააგდებთ რა, მაგის დედაც ვატირე რა ბოლო-ბოლო. თო ეგრე ხო არ არის ჩამოეკიდე რა პიროვნების კულტის ისე. კი დიდი მადლობა გენაცვა ახლა კონტემ ორჯერ გახადა ლამის ჩემპიონი ნაპოლი, მაგრამ უშვებენ თო. ჩვეულებრივი ბიზნესია ეგ რა. არ გინდათ სანიოლს აწყენინოთ და ქართველებს გულს ტყენთ მაგის დედა ვატირე. აგერ მე პირველად ჩემ ცხოვრებაში 60 წლის კაცი ვარ და პირველად ჩემ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ჩემმა ნაკრებმა წააგოს, თო. თან წააგოს სამარცხვინოდ.